საქართველოში საახალწლო ღონისძიებები გრძელდება. Დღეს ღონისძიებები იმართება ჩოხატაურსა და ლანჩხუთში. ჩოხატაურში ხელოვნების სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე მოიწყო ორკესტრისა და ზღაპრის გმირთა მსვლელობა. საღამოს კი კონცერტი გამართება. ჩოხატაურიდან ახლა დარეჯან ჩხიკვაზე შემოგვიერთება და ჯიგვით ხარი, როგორი განწყობაა ადგილზე? Адгилзе არის საახალწლო განწყობა, საახალწლო ღონისძიებების მასპინძელი დღეს არის გორია და ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩოხატაურში, სადაც ღონისძიებები უკვე დაიწყო, უკვე გამართა დრამერების შოუ, გამოსული არიან ზღაპრის გმირები, რომლებიც ზრუნავენ პატარების განწყობაზე. ბავშვებს დღეს შეხვდებიან თოვლის ბაბუაც, რომელსაც მათთვის აქვს საჩუქარი და ასევე იგეგმება ჟირაფი ჟოზეს წარმოდგენა. Პარალელურად აგეგმილია კონცერტები, როგორც ადგილობრივი შემსრულებლების, ასევე მოწვეული ბენდების მონაწილეობით. აქვე მოწყობილია საშობაო ბაზრობა, სადაც ადგილობრივ მეწარმეებს წარმოდგენილი აქვთ მათი პროდუქცია და ხელნაკეთი ნივთები, ღონისძიებები. გაგრძელდება დღის ბოლომდე. პროგრამა არის მრავალფეროვანი, დაგეგმილია არაერთი გასართობი და მუსიკალური შოუ. Დაგეგმილია სხვადასხვა აქტივობები, მოეწყო საბავშვო სივრცეები, გასართობის სივრცეები, ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა, საღამო დასრულდება კონცერტით და გრანდიოზული ფეიერვერკით. ყველაფერი ისე გაწყობილია, მორთულია, ლამაზად მოგეხსენებათ ახლა გურიაში. კალანდა განსაკუთრებული დღესასწაულია და ყველა ისე რაღაცნაირად განსაკუთრებულად აღვნიშნავთ და რა ვიცი, ველოდები რომ ძალიან ბევრი ღონისძიებები იქნება და ყველა აქტივობა რაც წარიმართება აუცილებლად ჩავერთვები. არის სახალხო სოფელი, იყიდება ღვინოები, ხელნაკეთი ნივთები და ასე შემდეგ. მზადვარ ნებისმიერ აქტივობაში ჩავერთო და გავატარო ეს დღე საუკეთესოდ. მოს უსტუმრებს დახვდებათ უამრავი გასართობი აქტივობა. Იქნება სანტა კლაუსი, რომელიც ბავშვებს დაურიგებს კბილეულს, მათთვის ასევე ივლიან ზღაპრის გმირები. სცენა იქნება დატვირთული მთელი დღის განმავლობაში. საღამოს 5 საათზე იქნება კონცერტი ჰერიო და ჯგუფი ნიუვანი. ყველას ველოდებით მთავარ მოედანზე, მთავარ ნაძვის ხესთან. საახალწლო ღონისძიებები პარალელურად დაგეგმილია ლანჩხუთში, სადაც სამზადისი თითქმის დაასრულებულია და დაგეგმილია არაერთი გასართობი და შემეცნებითი აქტივობა. საღამო კი კონცერტი დასრულდება. საახალწლო ღონისძიებების ორგანიზატორი კი არის მთავრობის ადმინისტრაცია. მთელი დღე დატვირთული იქნება სხვადასხვა ღონისძიებით, მათ შორის უნდა აღინიშნოს, რომ ბავშვებისთვის იქნება სხვადასხვა გასართობის სივრცეები, ასევე ბავშვებისთვის მოეწყობა სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები. მთელი დღის განმავლობაში იქნება ასევე დატვირთული სხვადასხვა ლამაზი ღონისძიებები. საღამოს კი დაასრულებს გრანდიოზული კონცერტი ფეიერვერკთან ერთად. მინდა მოუწოდო ყველას, მობრძანდეს დღეს, რათა ერთად შევხვდეთ კალანდას. გელოდებით ყველას. 6 საათზე იქნება საბავშვო გასართობი აქტივობები, მასკოტები, სანტა, რომელიც აჩუქრებს და არიგებს ბავშვებისთვის, სამეწარმეო მარკეტი და რა თქმა უნდა ამას ყველაფერს საზეიმოდ დაამთავრებს კონცერტი ცნობილი მუსიკოსების მონაწილეობით და ფეიერვერკი 12 საათზე. კალანდა შესახვედრად გურიაში ყოველთვის განსაკუთრებით ემზადებიან და წლევანდელი წელიც არის გამორჩეული. ღონისძიებები უკვე დაიწყო ჩოხატაურში, მალე დაიწყება ლანჩხუთში, ხოლო საღამოს ოზურგეთში ელოდებიან სტუმრებს. სოფოს შემოქმედში კალანდას თეატრალური წარმოდგენა გამართება. ეს იყო დარეჯან ჩხიკვაძე, მადლობა დარეჯან.